30 ივნის ქობულეთის მუნიციპალიტეტის ორგანიზებით სახალხო ზეიმი ქობულეთობა გაიმართება. Პროგრამის ფარგლებში რამდენიმე ლოკაციაზე სხვადასხვა აქტივობებია დაგეგმილი. Კონკრეტულად რა სახის ღონისძიებები გაიმართება და რამდენი ლარი დაიხარჯება. Თემაზე ვრცლად სასაუბროთ ქობულეთის მუნიციპალიტეტის განათლების, კულტურის, სპორტისა და ტურიზმის სამსახურის უფროსი ნათია ნიჟარაძე მოვიწვიეთ. Მოგესალმებით ქალბატონო ნათია, მადლობა რომ მობრძანდით ჩვენთან სასაუბროთ. Მოდი საუბარი დავიწყოთ სიახლეებით. Წელს რა სიახლეები იქნება სახალხო დღესასწაულზე? Მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის და მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ დაინტერესდით ამ თემით და აშუქებთ ქობულეთობას. ქობულეთობის დღესასწაული უკვე მესამე წელია ტრადიციულად იმართება, მივიწყებული იყო ეს თემა. Და მინდა გითხრათ, რომ შარშანდელი გამოცდილებიდან გამომდინარე, შარშან ჩატარებული ქობულეთობიდან მივიღეთ კონკრეტული შედეგი. ორი ქვეყნის, პოლონეთის და უკრაინის ტურსააგენტოება ჩამოსულებმა ქობულეთობის დღესასწაულზე ხელშეკრულება გააფორმეს რამდენიმე სხვადასხვა სასტუმროსთან და უკვე წელს ივლისის თვიდან დაიწყება ტურისტების მიღება ორ კონკრეტულ სასტუმროში. ეს არის კონკრეტული შედეგი, რომელიც შარშან ქობულეთობაზე უკვე აისახა შარშანდელი ქობულეთობიდან. წელსაც ველოდებით სტუმრებს, დღეს უკვე ჩამოვიდა ტურსააგენტოები, ფოტოგრაფები, ბლოგერები და ჟურნალისტები და გრძელდება, ხვალად ჩამოდიან, შემოგვიერთებიან და ჩამოდის ოფიციალური დელეგაციის წევრები. ეს არის ლატვია, ლიტვა, პოლონეთი, უკრაინა, სომხეთი. ქობულეთობის ფარგლებში მოხდება პოლონეთის ქალაქ ობორნიკთან მემორანდუმის ხელშეკრულების გაფორმება, ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის. ეს იქნება ღონისძიების ოფიციალური მხარე. წლის პირველად იქნება საპატიო ქობულეთელის გამოვლენა, ეს საკრებულოს დადგენილებით მიღებული წესით და კომისიის გადაწყვეტილებით შეერჩება ეს საპატიო ქობულეთელი. წელს მოხდება ქობულეთობის ფარგლებში და ოფიციალური ნაწილი ღონისძიების ვერცხლის და ოქროს მედალოსნების 2016-17 წლის კურსდამთავრებულების დაჯილდოება და წელს მოხდება ასევე პირველად წარმატებული და ცნობილი ქობულეთელების, რომლებიც ცოცხლები არ არიან დღეს, მაგრამ ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს მის დროზე ქობულეთის განვითარებაში, ამ ადამიანების პორტრეტების გამოფენა. Და ბიუჯეტის შესახებაც რომ გითხრათ, რამდენი ლარი დაიხარჯება სახალხო დღესასწაულის მოწყობისათვის? Სახალხო დღესასწაულის მოწყობისთვის დაიხარჯება 30,000 ლარი. Და რაც ეხება სტუმრებს, მოწვეულ სტუმრებს, ვიცით რომ მათთვის დაჯავშნულია სასტუმროს მაღალი დონის ნომრები, სხვის ხედებით, საუნა, მოკლედ ძალიან მაქსიმალური კომფორტით. რამდენად აუცილებელია მსგავსი თანხების დახარჯვა მუნიციპალიტეტისთვის მიზნობრიობის კუთხით? მე გითხარით, რომ ის შედეგი უკვე, რომელიც შარშან ქობულეთობაზე ჩვენ მივიღეთ წელს უკვე, რომ ორი, ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალური ვაჩვენოთ ქობულეთის სიტუაცია, პირობები, თუ რა, როგორი სასტუმროები გვაქვს, როგორი სკვების ობიექტები გვაქვს, როგორი კულტურული თუ შემოქმედებითი კოლექტივები გვყავს. ყველაფერი გვინდა მაქსიმალურად ვაჩვენოთ ამ სტუმრებს, არამარტო ოფიციალურ სტუმრებს. მე გითხარით, რომ ქობულეთობის ფარგლებში დაგეგმილი არის რამდენიმე ტუროპერატორის, ჟურნალისტის, ბლოგერის და ფოტოგრაფის ჩამოსვლა, რომელიც კარგად ასახავს ამ ქობულეთის მდგომარეობას და შემდეგ თავიანთ ქვეყნებში, რა თქმა უნდა, სიუჟეტების, ფოტოების თუ ბლოგების მეშვეობით აცნობენ ქობულეთის კულტურას და მის ინფრასტრუქტურას და ასე შემდეგ თავიანთ მაცხოვრებლებს. და შესაბამისად ეს აისახება კიდე მომავალ წელს იმ ტურისტების გაზრდილ რაოდენობაზე, რასაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ქობულეთობის ღონისძიება მთლიანად ამას ემსახურება. Და რამდენი ადგილი შეირჩევა, ტერიტორია შეირჩევა წელს ღონისძიებებისთვის? ძირითადი ნაწილი მაინც იქნება ქობულეთის ცენტრალური პარკი, საბავშვო ღონისძიებები. მინდა გითხრათ, რომ ღონისძიებები იქნება გათვლილი ყველა ასაკის ადამიანისთვის, დაწყებული ბავშვიდან მოზარდით უფროსი თაობის ადამიანებისთვის. აქ გაიმართება უფასო ლუდის ფესტივალი, აქ გაიმართება ნარჩი ჩემპიონატი, აქ გაიმართება მხიარულ სტარტებში არამარტო ბავშვებისთვის, უფროსებისთვის თამაშები და ყველა ამ თამაშის გამარჯვებული აუცილებლად ჯილდოვდება ფასიანი საჩუქრით, 100-ლარიანი ვაუჩერით და ზემოთ. მე მინდა გითხრათ აქვე, რომ ლოკაციის ადგილი პარკშიც რამდენიმე ადგილას არის თამოყრილი. პარკში იქნება დაახლოებით
Да, хлопит, а ты дан хутмет амте адгили. Сада чегит лет михуйдет, да, тави соплат, схва гонит зебис, да, муки деба, чегит лет рокаер тот. Да, зири тади гонит зеба, и кнеба, и де гараши, гвини сахши, и кнеба, имит и ребули корцели. Ам корцели, чуен гадал, что это трост умребисту, да, арамер трост умребисту, из кое чуен обина. Хвела из тамохрили, хвела из дзвирпаси, кобулетисту, из разгагвачиния, и гиве симгера, супрац, хвела из традиция, рад корцелшия, да, корцели хвела зек аргат камохат, а чуен традиция. А зеро имит и ребули корцел, тавазот, стумребс, хуцадзе, гараши, там я ходила с вебат и жеби, ходила с тумар с вебат и жеби. Говорит, хуйни сакши. Да, чем деки кнеба, швейцарцы, фестиваль, перебис фестивале, я сука, я хал газерте бистуис. От сакши и кнеба, тот халише сулебит, меги когит изис, да, Магда васадис мир концерти. Да, чем дек, и да, чем дек, артар де поезгони зепа, мы ми дакве да, дава носо информация ромели чедар гашкера була. Леонид Черновецкий, сакве мокен до понди, кабуле чукнис, и се мумхерле бис концерт, се сари лела турц у меня да не ночует из концерта, да Элла Перамес, чем так кардзелебс. И сам диджей, да меня гитхатро гонизеба, залиан гуян гаманте кардзелдеба. Да, шашандел программа срочно дарот целс, наклебат, наклебе активо бебе квапс программа шемагалитет, рали я мови гетте, серфингисте би шоу. Раз не знал, сейчас аргамар твоим программе бма, им гонизебе бма ту, убрало чейт свал. Тиак, мы чавтвале сачиро, да целс, мы арамар, то чкупма чавтвале сачиро, тро, товари гонизебе, мы майн царис санахаоба кира халхма мигос монат илеба. Мы випикреро, санахаобис магивра джобиро, метитон шевкна, метитон чаверто ам гонизебаше, ро упромет ад гаверто да упромет ад гавем хиаруло из эртитре. Шесаба мисад шевцвалет схва гонизебе, тигиве упасо лудис фестивале, тигиве им схвада схва сахеобит. Ам шемтховаши упро чартулем. Диа, ам шемтховаши упро арис чартулоба мосахлеобис, видрем шемтховаши, ро гавите это нахвели у процента кабда. Тумца сан нахабрива, цалния ламази его, да мартла цалния штамбеч дави его, шашам парапланист абис гада прена, кабулет истазе, маграм пикропров, джобияро, и сев адамия не бзе его сгатулили, да адамия не бигни, чартули би, мосахле оба его, чартули мгони зебепши, ромели цаук стагек мили кабулет из муниципалитет. Так шире таришен, что би мосахле оба смхридан им сагет, в тендак авшире битром, ай гон сахал ход гриса заулеби, мартеба самуша от гриепши. Ай, и твали синеп туара, ам кола да, это уже даем твою комедрес. Да, программу лет чавтвалетро шаршанец. Оздати в низ гаймар тако булетова. Мем гони хучавати дрей отварт степи. Арисро им низис боло шабати квир. А если арис программу лет гадзерели. Им низис боло шабати имит о так квира имит оло. Э сезон из датскеба царари. Сезон яко датске буле каркахнис цин кабулечи. Минда гид хатро цалиан беурист умария чама соле окое. Э супро сезон из гакт и уреба сэм сахуре бада. Ше сабам сат мина идан шашана цук э оздати. Има димакс мама цел шейзлеба таем тхос исав шабати. Тум цаме вам бопро. Мосахле обас ту сурвели екнеба. Ауцилеба че. Икнеба, нам дулат ари хелишем шелле фактори, нам дулат маграм. Но эсэ даем тхуам шем тхуэваши, да сам цухаруа нам дулат, тумца эсэ вершэ ушлис хэлс им халхис раудену бис мосвлас, раса цуэлло дебит кобуле то базэ. Модит када витет гонизиебе бис кахсназе рити гаихснеба, ромол саадзе? Гонизиеба, гаихснеба, торме цаадзе, централури паркис территория зэ сарис, гэдэ бис твис мимдебаре территория, маграм, манамде, чон шевикребе бит кобуле тис централур моэдазэ, да мой отрабам слело ба, если к нам разгапри с гмире бит, гия автобусе бит, миме бит, монат или обас мигрепс, ола ассамблист аромат генели кобуле, чи чамо солист умре, ми акве ми да дава мато, оз дац храши, тлия на терти чарт эроли рейси, ай го украинис, эртерт украинам, ром специалура там дристуис и гос чамо соли кобуле, чи да мигос монат или оба кобуле, то бит гресас аузе. Шесаба мисад, ай эсет маштабури гонизеба, мем гони кобуле, булечи мартвара соде сачат арабула да да торме цадзе ицгеба централури паркис мимдебаре территориазе гедебис тбастан холо шемдег პირველი საათისთვის ჩვენ ვიცხებთ ოფიციალურ ნაწილს როგორც აღნიშნე წინ ეს იქნება მემორანდუმის გაფორმება ეს იქნება საპატიო ქობულეთელის გამოვლენა და დანარჩენი საათები ძირითადი კონცერტი 3-ის ნახევარზე საბავშვო ბაღების გაერთიანება გვიკეთებს არაჩვეულებრივ კონცერტს და ესეც არაჩვეულებრივი სანახაობა იქნება ბავშვებისთვის მე მინდა ხოვო ყველას, რომ ვისაც საშუალება ექნება, მოვიდნენ, დაესწრონ ამ ლამაზ ღონისძიებებს და მოიწყონ ერთი ლამაზი და დაუვიწყარი დღე.
Тарамодин месит обид к эрдзебзец рот, кват айдирита да цахалху дреса саузе, популяризация цева адгилобрив к эрдзебз. Рак эрдзебзия калбатон на тие саубари? Адгилобрив к эрдзебе, ме макус, ай имит иребул корцозе, магалитат традициулат корцелши дзвелат, тобе маджуни чамуит аребуда лангарит, да хелзе удебнен стумарс ро каесинча. Ану, ойла из... Ола из кэрдзи, ромели შეიძლება რომ холод кобуле чи дагемо, но тунца вахшем зе раткмам да схва кэрцац ми шохте бити ми торо. Эс арис раткмам да ми торо. Эс арис ромели сара арари адгилобриви. Арари садгилобриви тунца арис гатвлили адамианебзе, ромлепсац შეუძლია რომ დააგემოვნოს და გაიცნოს იგივე ქართული სამზარეულო, არა მარტო кобулетоლი, არამედ ქართული სამზარეულო. Ромни шемат гелобаши шедис гочиц, раткма онда толмат шедис, да раткма онда схва-да-схва сакпеби. Терогор пикроб, рамдине тауцилэ бели ари? Ицитра, рамдине тауцилэ бели, ату арари ауцилэ бели. Ме геобуне битром, шаршандели дэн гамоц, гамоцтилэ бидэн гамом динаре, ту рогори маштабуре гахта, кобуле тобазе чамусрэли сурвэлэ бис рауденоба, дамстрэ бис, идэвертхал гамеорде биро, эрти, Тлияни рейси, ай, Украина с делегацией, да, чамодис, тлиянат, ай, тависи по ансамблю бит, шобле бит, асешен, да, кобуле, то базе. Если гейс арари, ирикит, ай, гатулили арис, зуст атмосахлео базе, гибе. Банк этис, ту вахшами супрац, да, асеш, эс хвела детали, арис исром, чуен момовалши, ми вигебт, идео про гаурма гебул, турист, абис раудено без кобуле, чи. Калбатон, на тебе, когда вы тисакете, ромелиц интересит вас, это дерти компания, ромелиц гамгео, бисмир, гамгео, схаде был тендерепс, мудмивати гепс, так обулете лоба сапорме, сесари, индимец арме диана васадзе. Рогор хдеба из ром, овел твис, овелла культура, они себе с компания и гепс. А если загадуй башари, си мизган, стать сро, а я не был отмонаций лоба с тендерепшим, и то видит ром с компания гаймаркет. Гамгео, бахор, хомарари, моргебули, Сабедниеро, сакартвелоши, арсебобс, индени, маконтролебели органо, ромелиц, шесабамиса та контролебс, мсгавс тендерепс, мсгавс ситуациепс, да, асе ройцит, эс арис тема, ромелиц, намдулат мияр мехебан, ромелиц, намдулат арарис... Тунца тендерис пиробобис моргеба, шесабамиса. Ицитра, эс арис, имденат гахснели, имденат хия, эс электронули тендери, ро, залианац ро гиндодес, ро, ме мовигу ту, гаркоэлма, Винскиндар Ромоигос. Имденат тахур, имденат схватемаро. Мы чахедули харавар конкретулатик тендеревши арасодесар камихсния са тендеро программа дарми ми гиа монацелеоба. Тунца чанс Ромоиге у конкуренто компания. Ицитра, мы минда гитхатро. Залиян культурный гонизе вебшарик олазе минималури танха чадебули холме. Асеро уцхо калакида нак чамусло олаз учерс холме. Метнаклебат аридебен хоме тавсеха. Иркмен Руставиданац мирек авден кобулетобис тендерши он додат монацелеобис мигеба. Кутайсевма моиго магалитат им фоторис. Ро чамовида цота дабнеули иго вайми ак ра гавакето еха ра онда вкнауда. Шесапамисат арари марто диана. Арис хобиц ай кутайсели мкос магалитат им фоторзе ехла. Исиц кобулетобастан арис моргебуле с им фотори. Гвердити гонизиеба. Шесапамисат дамерц монетро сакартолоши сабедини Я ротарся, попс. Киде вертха гаме орто. Бис органу е биром леп цама самот сме бен. Да садат ки тхоби нам дула тарари. Черџиро би тар копила да ме име цвито е про арц. Арасоде заргачте помс гавси ки тхоби. Калбатон на тие чисте. Тој не кој агнишне тром ај овлц леурат. Треса саулис парк лепши. Хдеба меморандум е биска форме ба. Сходе схва кала кептан. Цел си гигме ба игиве полонеттан. Ра шеде ги бис момтанија е схвала пери. Рогор пикроб драми вирет хам пола прит. Та раму лоди не бигак сама ма лоди. Канме орде бисев да кет ојт. Чуен тебе Ту газапхузе, габапормет хелшек улепа, пиек арешлонск естам, полонетис эртер калактан. Эрти твиз газсулидан, амгонизебис шемдек, эрти твиз шемдек, чамовиден, чуэнтан, официалури пиреби полонетидан, мериастан арсебули турса агентоебис хемцуанелеби, да ме гитхарит, ром,
дайду хелшеколе, бат кое шегизле, чама ходите там, скауси си ужети, каке, то чуен Иблисис, первело ритушук, велодебит туристов, сполонети дан, роме, пса, даброни ли, от Иблиси, ден, сектембрис, туемте, укое, састом, рота. Эсарис, из конкретоли шедеги, ромелиц, эмсахуреба и меморандуми, пскапуме, бас, да уртир, танам, шом, лобис, хелшеколе, бис, даде, бас, схода, схода, уцхол, кала, кептан. Мадлоба Калбатону Натия, Арматебевский Сурвеп. Мадлоба Келодебит, Уэллес Кобулет, Обазе, Оздатимнис. Меки Шеги, Чегах Сенепром, Ченис Думари, О, Натия Нижерадзе.